მუნიციპალიტეტის ორიათა ფრანკის ბიუჯეტის დაფინანსების შესახებ ქალაქოდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 25 დეკემბრის 51-ე დადგენილებაში ცვლილების შესახებ თაობაზე მოხსენებელი ხალხატონი ნანა ჭანტურია. შემოსულობები შემცირდეს 1,017,100 ლარით და განისაზღვროს 20,072,100 ლარით. Мат шорис шемцирдес грантები 1,700,000 ლარით და განისაზღვროს 5,711,900 ლარით. Мат шорис шемцирдес ფონდებიდან გამოყოფილი ტრანსფერი 1,700,200 ლარით და განისაზღვროს 4,333,100 ლარით. Ხარჯები შემცირდეს 225,600 ლარით და განისაზღვროს 15,184,300 ლარით. Мат шорис шемцирдес კეთილმოწყობის სამუშაოები ხარჯები სხვა ხარჯები 6,500 ლარით და განისაზღვროს 228,100 ლარით. Კერძოდ შემცირდეს მრავალბინიანი სახლების ეზოების კეთილმოწყობა ტრანსფერი 6,500 ლარით და განისაზღვროს 183,500 ლარით. Შემცირდეს ბინადრობის ხარჯი 218,100 ლარით და განისაზღვროს 1,060,700 ლარით. Შემცირდეს მრავალბინიანი სახლების სახურავების რეაბილიტაცია ტრანსფერი 219,100 ლარით და განისაზღვროს 780,900 ლარით. Арафинансури активების ზრდა შემცირდეს 891,600 ლარით და განისაზღვროს 5,926,100 ლარით. Შესაბამისად შევიდეს ცვლილებები ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტში 2018 წელს მშენებლობის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის კუთხით განსახორციელებელი სამუშაოებში. Კერძოდ შემცირდეს კულტურა, რელიგია, ახალგაზრდული და სპორტული ღონისძიებები 1,075,100 ლარით და განისაზღვროს 521,300 ლარით. Კერძოდ ამოღებული იქნა სტადიონის რეაბილიტაცია ტრანსფერი 1,098,900 ლარით. Დაემატოს მინი სტადიონების სარემონტო სამუშაოები ტრანსფერი თანხით 28,800 ლარით. Შემცირდეს საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია და მოვლა შენახვა გზები და ხიდები 800 ლარით და განისაზღვროს 653,400 ლარით. Კერძოდ შემცირდეს ცენტრალური ქუჩების ტროტუარების კეთილმოწყობა, ფარნავაზ მეფის ქუჩა სამეგრელოს მოედნიდან რუსთაველის რკალამდე ტრანსფერი 800 ლარით და განისაზღვროს 357,000 ლარით. Გაიზარდოს სკოლამდელი სააღზრდელო დაწესებულების რეაბილიტაცია 190,300 ლარით და განისაზღვროს 471,500 ლარით. Კერძოდ დაემატოს სკოლამდელი სააღზრდელო დაწესებულების სახურავების კაპიტალური შეკეთება ტრანსფერით თანხით 190,300 ლარით.